Komunikacijების კომისიის მედია აკადემია მედიის წარმომადგენლებისა და ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის ორდღიანი ტრენინგი ჩაატარა. „რა არის ევროპა?“ თემაზე სემინარს რუსუდან გორგილაძე გაუძღვა. ტრენინგზე მნიშვნელოვანი დრო დაეთმო ევროპის კავშირის ქვეყნის ისტორიას. მონაწილეებმა დეტალური ინფორმაცია მიიღეს, თუ რა ეტაპები გაიარა ევროკავშირმა გაფართოების პროცესში. შეისწავლეს გაერთიანების ინსტიტუციები და კულტურული მრავალფეროვნება. ასევე ინტერაქციულ ფორმატში განიხილეს და იმსჯელეს ევროპაში საქართველოს ადგილისა და როლის მომავალი ხედვების შესახებ. ჩავთვალეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ თემაზე სემინარის გაკეთება იმისთვის, რომ ჟურნალისტებს ჰქონდეთ აი ეს პრეისტორია ზუსტად და უკეთესად აღიქვან აი ამ კონტექსტში, როგორც ისტორიულ კონტექსტში, ისე პოლიტიკურ და კულტურულ კონტექსტში, რა არის ევროპა. ეს არის ის, რომ ჩვენმა ჟურნალისტებმა მიიღონ ინფორმირებული არჩევანი იმის შესახებ, რატომ მივდივართ ჩვენ ევროპისაკენ, და მეორე, ეს ინფორმირებული არჩევანი გადასცენ იმ მოსახლეობას, რომელსაც ეს ყველაფერი ეხება.